იანვარს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს ღირს მამებს გიორგი მწერალს და მის ძმას საბას ხახულელებს წმინდა მოწამე ბონიფანტეს და მართალ აგლაია რომაელს წმინდა მოწამეებს ელიას პროვოს და არე ეგვიპტელებს წმინდა მოწამეებს პოლიეუქტოს და ტიმოთე დიაკონს წმინდა ბონიფანტე მოწყალეს წმინდა გრიგენტის ეთიოპიელ ეპისკოპოს დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო ამინ.